გამარჯობა, ლიზა და აკა. მოგესალმებით შორეული ლაპლანდიიდან. მე აბათ მიცანი თოვლის პაპუ ვარ. იცით, მე თქვენ შესახებ ყველაფერი ვიცი. ყოველთვის გიყურებთ და თვალს გადევნებთ. ვიცით, რომ ძალიან კარგი და ნიჭიერი ბავშვები ხართ. ისიც ვიცი, ლიზა, რომ შენ პირველ კლასში ხარ და ძალიან კარგად სწავლობ. ნახეთ, ჩემო პატარებო, ეს ჩემი ჯადოსნური ოთახია, საიდანაც გიყურებთ და გაკვირდებით ხოლმე. ეს ალბათ იცანით, ჩემი მეგობარი ელფია. ელფო, მიდი ჩემ ჯადოსნურ კალათთან. ლიზა და აკას სურვილები იპოვე და ჩემთან მომიტანე. ჰო-ჰო-ჰო. და აი ისიც, თქვენი სურვილები ჩემთან არის და სანამ თქვენ სურვილებს გავხსნი და წავიკითხავ, მანამდე ჩემ ჯადოსნურ ოთახში წაგიყვანთ და დაგათვალიერებინებთ. ჰო-ჰო-ჰო-ჰო. აი ამ კედელზე თქვენ ვიდეოებს უყურებ ხოლმე. ლიზა და აკა, ნახეთ ამ ვიდეოში რა პატარები ხართ და როგორ გიყვართ ერთმანეთი. ძალიან გთხოვთ, ასე გიყვარდეთ ერთმანეთი და ერთმანეთს ნუ აბრაზებთ. აი აქ ერთად რა საყვარლები ხართ. აკა, ჩემო პრიცო, ჩემნაირი ტანსაცმელი გაცვია. ჰო-ჰო-ჰო. ახლა ჩემო პატარებო, ჩემი წასვლის დრო მოვიდა. უნდა დაგემშვიდობოთ, სხვა ბავშვებიც მემოდებიან. მაგრამ სანამ მე წავალ, მანამდე გახსოვდეთ, რომ მე მუდამ გიყურებთ და თვალს გადევნებთ. გიყვარდეთ ერთმანეთი, დაუჯერეთ თქვენს დედიკოს და მამიკოს, ბებიებსა და ბაბუებს. ისწავლეთ კარგად. მოიფერეთ ერთმანეთს და მე ყველა სურვილს აგისრულებთ. მომავალ შეხვედრამდე გილოცავთ შობა ახალ წელს. ჰო-ჰო-ჰო! ძალიან მიყვარხარ.